მოტოსთან 8 წლიანი ურთიერთობის შემდეგ როგორც ხედავთ ისევ სახსალამათია. ამ ვიდეოში ჩავტენი ყველაფერს რაც ვთვლი რომ უმნიშვნელოვანესია იმ გამოცდილებიდან რაც 8 წლის განმავლობაში მივიღე. Пусть не интересует вас, что случилось, да, вот это не умно, но маканина, гвердзе маканина, миди цадио. Ано эсе да. Мэтки, а не да цавиде, ра вици майт аргако, номерио да ჩააჭირე ვარტიდიაო. აბა დაინტერესდა როგორი აჩქარება აქვს, არ ვიცი რატო, ანუ ორი დღის წინ როყავს ნაყიდი და აი როგორ ხდები რა უნდა ქნა და რა არა და ცოტა ქაჭირო ხარ. მეთქი რატომაც არ გავაჭირე და კამერა ვარ დამიწერა ჯარი მამაკა, თურმე გვერდიდან შემომავალი ქუჩიდან შემოდიოდა მანქანა რომელიც აი საერთოდ არ დამინახავს. რა თქმა უნდა მისი გზა იყო. და ეხაც აი რო აწმის მერე, ეხაც მახსოვს როგორ შიშისგან. მოგახსოვთ ვიდეო და ასკაშირო თქვი რომ ავარიების უმრავლესობა საწყისში ხდება მეთქი, აი ეგ შემთხვევა ჩაულებრივად უბრალოდ გამიმართლა რომ გადავრჩი რა, თორე ეგ იყო აი 10-დან 10 შემთხვევაში დამწყების უაზრო ავარია რა, რომელიც ძალიან ხშირად ხდება ხოლმე. ნუ მაგის მერე ტალახში კი ვიფორთხიალე, 20-ით მივდიოდი, ეგ პრობლემა არ არის, ძაღლი მომზდელ და ქალაქარეთ ვიყავი, აი ოფროუდში გადავედი. გაკვეთილი არის აქედან ის რომ არ უსმენთ არავის საერთოდ. მიუმეტეს ვიღაც ძმას, რომელიც მანქანაში ზის და რაღაც ისროლეს გეუბნება თვითონაც არის ის რისკი. არც ისიც ის რომ ტარება საერთოდ არ იცი. არც ისიც ის რომ გუშინ გადაიფორმე შენი ცხოვრებაში პირველი მოტო და რა ვიცი ამ გადაწყვეტილებას თუ ღებულობ უნდა გახსოვდეს რომ მარტო შენ ხარ სრულიად პასუხის მგებელი, აბსოლუტურად ყველა სიცოცხლეს რაც შეიძლება დაგემართოს. შესაბამისად არ უსმენ არავის. პირველში მოტოს ყიდამდე გირჩევ რომ იყიდო პირველი ჩაფხუტი. ყველაზე ძვირიანი გადანცავის საშუალებებიც მოხდა შენ ბიუჯეტში, რაც მოტოს მერე დაიტოვე და იმედია დაიტოვე, აუცილებლად დაუნანებლად დახარჯე, იმიტომ რომ მაღაზე უეჭველი მეტყვი მოგვიანებით მადლობას. არა მარტო დაცული იქნება ადეკვატურად, არამედ თვითონ ყოველდღიურობა განცდა სიამონების იქნება ბევრად უფრო მაღალი დონის და ხარისხის შენს მოტოს. ზიზილ პიპილოებზე არ დახამდე, ზოგი ძალიან ცუდი ჩაფხუტი უსერტიფიკატო გამოიყურება საოცრად, მაგალითად პისტა AGV-ის ერთ-ერთი უკარგესი ჩაფხუტის უამრავი არასერტიფიცირებული კოპია არსებობს, პატენტი რა თქმა უნდა, რომელიც არაფერს არ შვება. ვიზუალს ნუ გაასრულებინებ თავს, ბევრი გეტყვის რომ 300-ით რომ მიდიხარ, არანაირი ეკიპირება არ გიშველისო, ამიტომ დაიკიდეო, ზოგიერთ კომპონენტს მაინც ყოველ შემთხვევაში აზრი არ აქვს. პირადად ვარ შესწრებული უამრავ სხვადასხვანაირ ავარიას, უკვე მოხდარ ავარიებზე ხშირად გამიჩერებია და მისულარ დასალაპარაკებლად, დასახმარებლად, სანახავად რა ხდებოდა. ყველანაირი სტატისტიკით, ყველანაირი საზომი ერთეულით, ყველანაირად დამცავი აღჭურვილობა თუ გაცვია, გაქვს მეტი შანსი. მოტო ეკიპირება მუშაობს, წერტილი. რა შეხება საბურავს. საბურავები არის აი პატარა ორი წერტილი, რომელსაც შენ ეხები გარე სამყაროს. რეებსაც აკეთებ გადაადგილებისას ეს მანევრები, რეებსაც შენ მოტოზე ცდილობ. აი ამ ორი პატარა წერტილით ითარგმნება გარე სამყაროსთან. ერთ ბაიკზე რო დააყენო ორი სხვადასხვანაირი, სხვადასხვა ბრენდის და სხვადასხვანაირი ტიპის საბურავი, ძალიან დიდი შანსი არის რომ სხვადასხვა მოტო გეგონოს, თუ მარტო ტარების შეგრძნებით შეაფასებ რამენაირად, ეგ არის როგორ უნდა მოხდეს, მაგრამ აი გამოსტილი მაქვს და მაგიტომ ყველაზე უშნო ნახატიანი მიშელინის როუდ 6 მიყენია ახლა და ყველაზე სასიამოვნო ეს აღმოჩნდა გადასაადგილებლად. ძალიან ყოფილი ვარ ამ საბურავით. თუ გინდა რომ ბოლომდე ისიამოვნო შენი მოტო თირაშიც რეალურად ფული გადახდილი, საბურავები გინდა უეჭველი ძალიან კარგი. ეს არა მარტო უსაფრთხოება, არამედ არის ძალიან დიდი სიამოვნება და ბევრად უფრო მეტი სწავლა და ბევრად უფრო თავისუფლად განვითარება შესაძლებელი კარგ საბურავზე. ალბათ ბევრი ექსმენიათ რომ მოტო არის თერაპია, პირადი ფსიქოლოგი. მე უფრო ტკივილ გამაყუჩებელს დავარქმევდი, იმიტომ რომ ძალიან არ ამგონია რომ მოტოზე დაждომით და სადღაც წასული ჩენი აი ამ ფსიქოლოგიური, ამ ფინანსური, ან რაიმე სხვა ტიპის, ან სამსახურის, ან რაღაც სხვა პირადი ცხოვრების პრობლემები მოგიგვარდეს. ну კი რა თქმა უნდა გეხმარება, განტვირთვაში ბუნებრივია უდიდესი სიამოვნებაა. არა ეგ იმისთვის არის რომ მე რაღაცნაირად უფრო საღიმგონებით მოუბრუნდე მაგ შენ პრობლემებს და მოაგვარო, ანუ მოტოცი კატაობა ან სადღაც წასვლა შენ პრობლემებს არ აგვარებს. ცოტა ხანი გახუჭინეს უბრალოდ მაღაზე თვალს. რაღაცა აი ამ TikToker-მა, YouTube-ის short-ებმა, მოკლემეტრაჟიანმა კონტენტმა, reels-ებმა გააჩინა რაღაცა არნახული და არარეალური წარმოდგენები მოტოს ყოლაზე, ზოგადად აი ამ გართობაზე. ნუ ამ გოგოებისთვის მაგალითად, რა ვიცი, ძალიან ხშირად ხედავენ ვიღაცა ულამაზეს 2 მეტრიან ქალს, რომელიც მოტოზე ჯდება. გეკნება წარმოდგენა, რომ აი შენს რომ მოტოს იყიდი, დაждები და აი ეგეთი იქნები და აი რანაირად.
ან მეორე ვარიანტი არის ვიღაცა პროფესიონალი ათლეტი ზის და დიდი კუნთებით და რაღაცა სევდიანი ტექსტი ადებს რომ აი მე ვიცი რომ შენ გადაღლილი ხარ კაცებს არავინ ყავს რომ ჩვენი სევდა გაუზიაროთ იყიდე მოტოციკლეტი რაღაცა ესეთი სიგიჟეები ძალიან ბევრია აი როგორც პორნოგრაფია არის არაბუნებრივი და არაჯანსაღი და არარეალური და ძალიან დიდ არასაჭირო არარეალურ კონტრასტს ქმნის შენს რეალურ ცხოვრებასთან აი ზუსტად იგივენაირად არის ეგრილსები და მოკლემეტრაჟიანი ვიდეოები აი ამ სფეროს პორნოგრაფია და მოტოზე რომ დაждები ანუ ზეციდან ეგ ლექსები და მუსიკა არის მის ნაღდაც უეჭველი ვიცი შესაბამისად ეგ რეალობა არაა და მოტო ძალიან ძალიან მაგარი რამ არის ძალიან დიდი სიამოვნებაა მაგრამ არა ის რასაც ამას ჩვენ რილსებში და ასე შემდეგ ხედავთ მაგრამ ვერავის ვერ გაანტყურა იმიტომ რომ მაგის კადგას ალგორითმი რომელიც ნებსითუნებლიად ატრიგერებს კონტენტის შემქმნელს იმისთვის რომ 6 წამში ან 15 წამში ან 30 წამში ჩატენონ რაღაცა ბევრი შეგრძნება და ემოცია რაც გამოიწვევს რაღაცას რაღაცა ემოციას რის გამოც მე დაარეაქტებ ან ლაიქს დააჭერ ან რაღაცას გულს დაუწერ ან რაღაცას აღდად ვერავის ვერ გაანტყუნებ ეგეთია თანამედროვეობა ვერაფერს ვერ ვიზავთ შესაბამისად მოტოციკლეტი ძალიან კარგია მაგრამ ნამდვილად არ არის უფასო ფსიქოლოგი და თუ ფსიქიკური პრობლემები გაქვთ მიდით ფსიქოთერაპევტთან და ფსიქიატრთან და არა მოტოცხელოსანთან აი ზოგჯერ არის რომ აი არ გინდა მოტოზე დაჯდომა და აი მაინც და მაინც მაშინ მოგწერს ხოლმე ყველა რომ წამო ასურეთში გავგორდეთ წამო ცხეთაში ჩავიდეთ უცებ ვისადილოთ ჩამოვიდეთ რავი ყავაზე გავგორდეთ ანუ შენ კიდე არ გიძინია წესიერად და რაღაცნაირად არ გაქრა ეგ ბასრი გონება თუ რაც არის საჭირო არ ხარ ეგ ენერგიაზე რომ წახვიდე და ისიამოვნო და გონება არ გიჭრის ისე რომ აი მართლა მიიღო ის რისთვისაც გადიხარ ხოლმე მოტოტი გარეთ აი მაგ დროს საერთოდ ნუ გახვალ გარეთ რა იმიტომ რომ რამდენჯერ მომისმენია მე ჩემი ყურით რომ აუ ბიჭო ხო რაღაც ვერ ვიყავი ხოთზე და აი ვერ დავინახე მანქანა რომ გამოხდა აი მაგალითად ჩემ ძალიან ძალიან ახლოს მაგაც შეერთო ეგეთ რაღაც რომ ყველაფერი მოიარა სახში რომ გუნდებოდა აი 5-6 საათის მე მანქანა ნუ ძალიან ცუდად დაურღვია რა თქმა უნდა მაგრამ თვითონვე აქ ნათქვამი რომ თავიდან რომ მოსულოდაო უკვე სახში ბრუნდებოდა რა და აი მართლა გამოწურული იყო ბევრჯერ გაოფლიანებულ დამშრალი და სახში რომ მიდიოდა მოკლედ აი არ ქონდა შემორჩენილი საკმარისი ოპერატიული ტვინში იმისთვის რომ ყველაფერს ერთად ეფიქრა და დაემართა ეგ ანუ ვინმე რო გეუბნება რომ წამო სანმე ავიდეთო ის თავისი დღის თავისი ენერგიის თავისი სურვილის თავისი გართობის მიზნით გეუბნება მაგას ამ იმას კი არ ვამბობ რომ რაღაცა გიყურებს გამოსაყენებლად უბრალოდ რავი თუ იცი რომ წროწახვალ ვერ ისიამოვნებ და იმასაც ჩააშხამებ და შენს ჩაქშხამდება საერთოდ უწახვალ და ხვალმიდირ ხვალგადი რა მოტოცეკა არსად არ გარდის ამ დალოცულ საქართველოში ზიანი ამიდები არც ისე ცოტა გვაქვს სტატისტიკა შენიერია უარის ხმა ისეთი უნარი არის რომ რაღაც ეტაპზე აუცილებლად დაგჭირდება და მაგას თუ ვერ ისწავლი ბევრად დიდი გაქვს რისკი ავარიების რა ერთი ძალიან კარგი რჩევა მათთვის ვინც პირდაპირ ლიტრიანები დაიწყო დარება ღმერთმა შეგარკოთ მეგობრებო შემოგელო ჩემი თავი რა ვიცი მწვანე და უსათხო გზას სულ ჯანმრთელობა ბედნიერება სიხარული სიყვარული გამრავლება თუ შენი თავარი ინსპირაციის წყარო არის MotoGP-ის მირები იმათ რო უყურებ იმათ საერთოდ სხვანაირი მოტოები ასფალტი დამცავი საშუალებები ჩაფხუტები ყველაფერი აბსოლუტურად სხვანაირი აქვს და რაც ყველაზე მთავარი არის წლების, აი წლების გამოცდილება აქვს ერთ კონკრეტულ რაღაცაში. ეს ერთი რაღაც არის, რომ იყვნენ რაც შეიძლება სტრაფი ტრეკზე. ამ დააკვირდე თვითონ წინადადებას. ტრეკზე უნდა იყოს ტიპის სტრაფი შეგია. ეგრეძან თუ მოგწონს, აი აღჭურვილობა დაითრიე. ხოვი ჩადი რუსთავში ტრეკზე. მესმის ახლა რომ ქართული საშუალო შემოსავლისთვის შეიძლება საკმაოდ ძვირია, მაგრამ ლიტრიან მოტოს თუ ყიდულობ შენს პირველ ბაიკად, იმედია ხედი ჩანს და ტკბებით. დარწმუნებულია რომ თვეში ერთხელ, თავი თვეში ერთი 500 ლარი უეჭველი უნდა გადადო, რომ ელემენტავ ერთხელ მაინც თვეში თუ ორჯერ თუ რამდენიც მოგივა მაგფასად ჩახვიდე, ანუ მარტო იქ მისვლას არ გულისხმობ ხუნდები რაღაცები დაგჭირდება საბურავები. და ასე შემდეგ. ქუჩა არ არის ფიზიკურად იმისთვის, რასაც შენ MotoGP-ზე ხედავ. შენ რო გინდა რომ მუხლი გაუსვა და გადაუწვე და მიაწვე მოუსვა, გამოუსვა, ეგ შეიძლება ძალიან ლამაზია გეთანხმები, მაგრამ გულწრფელად რო გითხრა, სამწუხაროდ აი ეგ მუხლის ასფალტზე ხრიალი. ანუ არაფერს არ შვება. მითუმეტეს ქალაქში და თან ეს ძალით დახრა მოტოსი რომ აი არიქა ბოლომდე გადაუსვევო და დაუწვე აი არაფერს არაკეთებს დიდი ალბათობით არც სტრაფეს არ გიზრდის და ტყუილა სტრესავ და აწვალებ ამორტიზაციას რომელიც მხოლოდ და მხოლოდ დამტროვის რისკს გიზრდის ჯონი ვიკი კაია ეკრანზე გაზაობა რუსთავში ტრეკზე ავა ნებისმიერ დროს როცა გესიამონებათ ოღონდ სამ ჭიქაზე მეტი არ დალიოთ იმიტომ რომ
თავსაგატკიაშ. გაშხედა რომ მანქანა მოდი, სადღაც მიდიხარ. და ტრაქტორის რაღაც ნაწილი უკვე შესრულებული აქვს, ანუ რაც უკვე დაინახე, რაც გაიარა უკვე. იქიდან უკვე მეტნაკლება დანარჩენ ტრაქტორიასაც ხვდები რა, ანუ აქედან წამოვიდა, იქ წავიდა და ნუ ხვდები რა, სადაც უნდა დაამთავროს. აი, გარკვე ყველაზე დიდი პრობლემა და შეცდომა სამწუხაროდ. ამ ქვეყანაში მე მგონი განსაკუთრებულად უფრო დიდი პრობლემაა. შენ გარდა სხვა ტრანსპორტისგან, შენ გარდა სხვებისგან, ვისაც გზაზე ხედავ, აი ხარო ჩაიარეს ამადგანაც, ყოველ წამს ელოდები ყველაზე დაუჯერებელ რაღაცასაც კი. ეგ არის წესი ნომერი პირველი. აი მანქანა მიკრო დაიწყო და ეგ რომ უნდა დაემთავრებინა მოხრევა, შეიძლება უწევ გამოტრიალდეს და დაგარწყას. ეხა მართლა ეგრე არის. მეორე ხარ იკითხავს რომ გლიშიში ცხვარვის გაუწყეთია, ვაფშე აღარ ვიაროთო. მოტო მაგისთვის ხო არ მიყიდიაო რომ. ოცი ფიგორაო. უბრალოდ ჩვენი ნდობა და ეს ნაიურობა უფრო მეტია ვიდრე ჩვენი გუმანი კარნახობს ხოლმე. ანუ ბევრად უფრო მეტი სირთულე რეალურად საჭირო ვიდრე გონია, იმიტომ რომ ვერასდროს ვერ მიხვდები სხვა რა სურპრიზ გიმზადებს. ეგეთი სურპრიზების ქართული ვიდეოების ბევრი მინახავს და არა ქართულიც, ამიტომ როცა ხედავ რომ არის საშუალება მაშინ ჩააჭერ, მე მაგით არაფერი არ დამაკლდება, შენ ჩააჭერ თუ არა არც ბენზინი, არც ბიტკოინები. ყოველთვის არის ეგეთი ფანჯრები ბჭყალებში, ეგეთი მოცემულობები, ეგეთი სიტუაციები, სადაც აშკარად არის საშუალება რომ ცოტა მიადგა. ე განასხვავებს რაიდერების ორ კატეგორიას ერთმანეთისგან. ვიღაცებს გულით ატარებენ, ვიღაცებს ტვინით. ალბათ მაგორ შორის ბალანსი არის ყველაზე ჭკვიანური და სასარგებლო და ოპტიმალური, რომ თან ცოცხალი დარჩე და ჯანმრთელი იყო და თან მოტოციც სიამონებაც მიიღო. რავი, თან თუ მაგრა გიყვარს ეს გართობა, ჭირდება რა ის სიცოცხლეს და ის დამჭამრთელობას, რომ ისევ გამოხვიდე და მიიღო ეს რა ვიტამინები. შესაბამისად ყოველთვის ყველაფრის და მიუხედავად მით უმეტეს გზაზე იყავით სულ თავის დაცვის რეჟიმში. ასევე თავიდან წავლის დროს მარტო ნივლით მით უმეტეს ქალაქიდან მოწყვეტილ ადგილებში. მოტეხილი ფეხით და დამტრეული მოტოცი ხა აი ამ გზაზე ან თრიალეთის ხეპარკთან რო ეგდო, ხა ხო არ იქნება სასიამოვნო, სადაც ზოგჯერ ნახევარი საათი გადის ისე რომ არავინ შეიძლება არ ჩამოიაროს. რაღაც ამლად რო რაღაც დახმარება თქო. მეგობარი მაგ დროს არის უდიდესი იმედი მით უმეტეს როცა სწავლო თავიდან და როცა ძალიან დიდი შანსია რომ რაღაცა დაიმართო. მივედით ძალიან საინტერესო რაღაცასთან, რაც აუცილებლად სათქმელია, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ აი ესე ვიღაცასთან ერთად რომ წახვალ და მეგობარი წამოყვება, ძალიან მნიშვნელოვანია რომ ხედველობა არ შეაკეტო მასზე თუ ის შენ წინ მიდის. აი ყოველწნაურ რაღაცას გავს რასაც ვამბობ, მაგრამ აი ხდება ეს რომ აი მიდიხარ ტიპი მიხვდება წინ და უცებ აღმოჩნდება რომ იმას უყურებდი ტრაქში და დაგავიწყდა შენ ტრაქტორია. ძალიან უცებ ხდები, ძალიან გვიანო, თურმე იმას უყურებდი და არა საკუთარ გზაზე. ძალიან სასაცილო და უცნაურა ჭირს, ხო? რაღაც აი ქათამივით, ქათამზრთვალები აქეთ-იქით აქ და წინ ვერ ხედავს, აქეთ-იქით რო ხედავს. რაღაცა ეგეთი ამბავით ხო ჟღერს. ჩვენ ხო ორივე თვალი წინ გვაქვს, მაგრამ ანუ ეგრეა ტვინი მოწყობილი. ისე სწრაფად ხდება აი ამ ყურადღების მოწყვეტა თუ რაღაცა დაბლოკვა წინ ამ ანქანაზე, რომ ძალიან გვიან ხდები, რომ თურმე გადასული ხარ უკვე გზიდან, ან მორჩა აღარ გაქვს დისტანცია იმისთვის დარჩენილი, რომ დაამუხრუჭო ან გაასწორო ტრაექტორია. ანუ ძალიან ძალიან დიდი ყურადღება თუ ვინმესთან ერთად წახვალთ და დიდი ალბათობით თავიდან ვინმესთან ერთად წახვალთ გასართობას თუ სამოძრაოდ, აუცილებლად იყავით ძალიან ყურადღებით ამაზე. სწორი მუხრუჭი არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რაღაც, რაც ჩემი აზრით პირველი უნდა ისწავლო რა. ყველა ვარიანტი დაგჭირდება, სწორად დამოხრჭება მიუხედავად იმისა, შენ მოტოს აქვს თუ არა ABS, anti-lock braking system, აი მოძრაობის საწინააღმდეგო სისტემა, ეგრევე ABS. ძალიან ღრმა თემა არის, რა ვიდეო შეფოთ ვერ მოვაზრეთ მაგაზე ლაპარაკს, მაგრამ საბაზისო წესი არის ის, რომ ესე ხაჯივით ერთბაშად აი ესე არ უნდა მოოჭირო ხელი, აი ხედავთ მოტორ აშვება. მაგრამ მაგის გაკეთება მოგიწევს, რაღაც ეხავშვები, მაშინ როცა შეატყობ რომ ეჯახები ვიღაცას და სხვა გზა აღარ გაქვს. ამიტომ არის აუცილებელი რომ ამდენი შეგიძლია იმდენით იარო და ეგ სამუხრჭე დისტანცია და დროს სულ დაიტოვო, რომ შენი უნარები და შესაბამისად რომ გადარჩე ფიზიკურად. როცა ესე უხეშად ვაჭერთ მუხრუჭს, მუხრუჭეს არ მუშაობს, on end off სისტემა არ არის, ორობითი ციფრული სისტემა არ არის, 1-დან 0-ი არ არის, ან ჩარტე გამორთე არ არის, შუაში არის 1-დან 0 შორის უდიდესი ულამაზესი გრადაცია. სულ პატარა ნაზი მუხრუჭით დაწყება, სულ პატარა ნაზი მუხრუჭით დაწყება არის საკმარის იმისთვის, რომ იგრძნო რომ აი დაიწყო საბურავო მოჭიდება და მერე უფრო აგრესიულად და თამამად გააჩერო მოტო, თუნდაც გადაუჭირო ბოლომდე, ნუ თუ შეგიძლია რომ შეინარჩუნო მოტო ფეხზე და არ დააკო. ეს ბევრად უფრო მნიშვნელოვანი არის იმ შემთხვევაში, როცა დახრის კუთხე გაქვს და მოსახვეში შედიხარ. ასევე ცარიელ პარკინგზე ვარჯიში არის აბსოლუტურად შაბათ ყველაზე დაუფასებელი და ამავდროულად გასაკვირია, მაგრამ უფასო პრაქტიკა, რომელსაც არავინ არ იყენებს. მე რომ კითხოს კაცმა, რა ვიცი, რო აიღებ მარტვის მოწმობას,
პირველი უნდა იყოს ცარიელი პარკინგი და ძალიან ბევრი დრო გაატარო იქ, რომ ახლთან გაიცნო შენი მოტო. შეგიძლია ბარიერები დადო, გააკეთო ის, რაც გამოსტაზე ჩააბარე ბევრჯერ. ეგეთ პარკინგზე არც არავინ არ გიყურებს, არც არავინ არ დაგცინებს, რომ რაღაც დეგენერატობა ქენი. შენ თვითონაც დაძაბული არ ხარ მაგის გამო. არც არავინ გაჩქარებს, რომ აი შუქნიშანი აინთო და დავქნა, აბა აღმართში რო დგახარ ვარაზის ხევზე და ქვაფენილი რო არის და ყველაფერი ერთად რო გაშინებს. პარკინგზე ვარჯიში არის ყველაზე დაუფასებელი უფასო პრაქტიკა. ვერ ხვდები ამ უფასო საოცარ შესაძლებლობას, რატო არავინ არ იქნება. ავისაც საშუალება გექნებათ აუცილებლად წადით ტრეკზე. მე ხა ჩემი თავი როგორც მრბოლელი არ წარმომიდგენია. არ მესახება ჩემი თავი როგორც რაღაცა პროფესიონალი რეისერი. მაგრამ ძალიან დიდი პრაქტიკაა ტრეკი, ნებისმიერი მოტოთი, ნებისმიერი განვითარების ეტაპზე მოტოცხოვრების. მე ჩემთვის უბრალოდ არ არის ეგართობა, უბრალოდ უნარების გასავითარებლად არის ძალიან კარგი სულ რო იქ არ ჩააჭირო და რანაირი მოტოს არ უნდა ყავდეს, რა მნიშვნელობა არა აქვს მაგას, რა კლასიფიკაცია ყავს. ძალიან კაი საშუალებაა რომ გაიგო, აი როგორ იქცევა შენი მოტო. ყისიერი მუხრუჭისას მოსახვევში უზომოდ დიდი გამოცდილება არის, თუნდაც ერთი ცალი კარგი სესია. რო ჩახვიდე და ვერაფერი ვერ გაიგო და იქ ოცით იგორავ, აი რაღაცას მაინც წამოიღებ რა, ბოლო-ბოლო მეც აღარ ჩახვალდა ეგ. ეგ არის და ეგ. თუმცა ნუ იქ ეკიპირება დაგჭირდებათ და ეხლა მაისურით და შორტებით ვერ ჩახვალთ შესაბამისად, ნუ ვისაც ეკიპირება არ გაქვთ და ეგ ექნებათ საყიდელი იმისთვის მესმის რო დამატებით და თავის ტკივილი არის თქვათ. მე მგონი სულ ეგ არის. თუ ეს ვიდეო მოგეწონა, ვეჭველი გამოიწერე არხი და შემდეგი აი ამას უნდა უყურო, ამიტომ დააკლიკე და შევხვდებით მაგ ვიდეოში. დროებით.